Ernest Hemingway și Îndabrunebuli ჯარისკაცი. კრეპსი Kansas City-ის მეთოდისტთა კოლეჯიდან პირდაპირ ფრონტზე წავიდა. თანაკურსელ სტუდენტებთან გადაღებული ერთი სურათი ჰქონდა შემორჩენილი. სურათზე ყველას ერთი სიმაღლისა და ერთნაირად გამოჭრილი საყელოები მოუჩანდათ. 1917 წელს საზღვაო სამსახურში რომ ჩაეწერა, მას შემდეგ შინაღალ მობრუნებულა, ვიდრე მეორე დივიზიასთან ერთად ჩამოვიდა რაინიდან 1919 წლის ზაფხულში. რაინზე გადაღებულ სურათში კრეპსთან ერთად ორი გერმანელი გოგო და ერთი სხვა კაპრალი იყვნენ. კრეპსსა და იმ მეორე კაპრალს მუნდირები თითქოს ზედა სკდებათო. მათთან გადაღებული ეს გერმანელი გოგოები შეუხედავები არიან. მდინარე რაინი კი სულ არ მოჩანს სურათს. როცა კრეპსი ოკლაჰომის შტატში მშობლიურ ქალაქში დაბრუნდა, ომის გმირებს ადრინდელი ახტაცებული შეძახილებით უკვე აღარავინ ეგებებოდა. ძალიან გვიან დაბრუნდა შინ კრეპსი. წინათ პატივითა და დიდებით ხვდებოდნენ შინ დაბრუნებულ ომგადახდილ კაცებს. ბევრი იყო ისტერიული ამ შეხვედრებში. ახლა კი ხალხს უკვე გამონელებოდა ამგვარი აზავთება. გუნებაში დასცინოდნენ კიდეც კრებს, ასე ნაგვიანევად რომ მოახციან შინ. ომის დამთავრებიდან რამდენიმე წლის მერე ბელოში, სუასონში, შამპანში, სენ-მიელესა და არგონის ტყეში ნამყოფ კრებს პირველ ხანებში სულ არ უნდოდა არაფრის მოყოლა. მერე კი მოუარა ომზე ლაპარაკის ჟინმა, მაგრამ აღარავის აღარ უნდოდა მისი მოსმენა. ომის საშინელებებით ისე ჰქონდა ყველას ყურები გამოჭედილი, რომ გაუზვიადებელი სინამდვილე აღარაფრად მიაჩნდათ. კრეპსი მერე მიხვდა, რომ უნდა ეცრუა და მაშინ დაუგდებდნენ ყურს. იცრუა კიდეც ერთი ორჯერა, ტყუილების შემდეგ კი ომის ხსენება და გაგონებაც აღარ უნდოდა. ტყუილების თქმას, რომ მიხო ხელი კრეპს კვლავ აღეძრა ზნიზღი ყველაფრის მიმართ, რაც ფრონტზე ხშირად განუცდია. წარსულის მოგონებისას იმ შორეული წლების უშფოთვე და ნათელ განწყობილებას გრძნობდა, როცა ის ძალდაუტანებლად და ბუნებრივად აკეთებდა მხოლოდ ერთადერთ კაცურ საქმეს, თუმცა შეეძლო სხვა საქმეც ეკეთებინა. მის გონებაში იმ წლებმა ჯერ თავისი სამოთვისება უშფოთველობა დაკარგეს და მერე თანდათან თვითონაც დაიფანა. კრეპსი იგონებდა სრულიად უმნიშვნელო ტყუილებს, თავისად იჩემებდა, რაც სხვებს ჩაედინათ, დაენახათ ან გაეგონათ. სინამდვილად ასაღებდა ზოგიერთ დაუჯერებელ ამბავს ჯარისკაცებს ყურმოკურლად, რომ გაეგონათ. თუმცა საბილიარდო საზოგადოებას აღარც ასეთი შეთხზული ამბები აოცებდა. კრეპსის ნაცნობებმა დაწვრილებით იცოდნენ გერმანელი ქალების ამბავი. არგონის ტყეში ქვემეხებზე მიჯაჭული რომ ეპოვნათ და პატრიოტობა მათ ხელს უშლი და გულისხმით მოესმინათ მიუჯაჭველ გერმანელ მეტყვიებ ქვევეთა ამბავი. კრეპსის გამონაგონი მათ არ აღელვებდათ. კრეპს ძლიერ მობეზდა შეთხსული და გაზვიადებული ამბების მოყოლა. ამიტომ ფრონტზე ნამყოფ ჯარისკაც შემთხვევით რომ შეხვდებოდა ცეკვებზე და მოსაწევად ოხში ერთი ორ წუთით გამოელაპარაკებოდა, მებრძოლთა შორის ნამყოფი ძველი ჯარისკაცის ჩვეული განცდა უბრუნდებოდა. უზომო გულის ამრევი შიში ერთდავად. ასე დაჰკარგა მან ყოველივე. დაბრუნების დღიდან ახლა უკვე ზაფხული იწურებოდა. გვიანობამდე ეძინა ადგომისას ბიბლიოთეკაში მიდიოდა და წიგნები გამოჰქონდა. მერე შინ საუზმობდა წინაკართან, ჯდებოდა და კითხულობდა. კითხვა რომ მოვეზრდებოდა ქალაქში მისე ირნობდა და დღის ყველაზე ცხელ მონაკვეთს საბილიარდოს გრილ სიბნელეში ატარებდა. უყვარდა კრებს ბილიარდი. საღამოვით კლარნეტზე უკრავდა, დადიოდა ქუჩებში, კითხულობდა, იძინებდა. ორი უმცროს დისათვის კრეპსი ჯერ კიდევ იყო გმირი. დედა საუზმეს საწოლში მიართმევდა, თუ კი კრეპსი მოისურვებდა. დედა ხშირად შედიოდა კრეპსის ოთახში, როცა ის ჯერ კიდევ საწოლში იწოდა, სთხოვდა: მომიყევია ომზე რამე. თუმცა არ კი უსმენდა გულისხმით. კრეპსის მამა სიტყვაძუნწი კაცი იყო. ფრონტზე წასვლამდე კრეპს ნება არ ჰქონდა მამის მანქანით წასულიყო საადმე. მამამისი უძრავი ქონების გაყიდვის აგენტი იყო. რა იცოდა, რა წუთში დასჭირდებოდა მანქანა, მყიდველები დახყავდა ქალაქ გარეთ გასაყიდი მიწის ნაკვეთების საჩვენებლად. მანქანა ყოველთვის გარეთ იდგა პირველი ეროვნული ბანკის წინ. კრეპსის მამის კანტორა ამ შენობის მესამე სართულზე იყო. ახლა ომის შემდეგ მას ისევის მანქანა ჰქონდა. ქალაქში არაფერი არ შეცვლილიყო, მხოლოდ პატარა გოგონები დაქალებულიყვნენ, მაგრამ მათი ცხოვრების სამყარო ისე იყო გართულებული. იმდენი იყო ადრე დაკანონებული პირობითობა მათ ურთიერთობაში და ზოგჯერ ხანმოკლე კინკლაობაშიც, რომ კრებს არ შესწევდა ძალა და გამბედაობა შეჭრილიყო ამ სამყაროში. უყვარდა კი მათი ყურება, როგორ მომრავლებულა ლამაზი გოგოები. ახლა თითქმის ყველა მოკლე შეჭრილით მას ატარებს. ზე ფრონტზე მიდიოდა კი მხოლოდ პატარა გოგონებს ჰქონდათ ასე მოკლე ჩეჭილი თმა და ზოგიერთ მოზრდილსაც, რომელიც უფრო თამამი იყო. ახლა ყველას სვიტრი და მრგვალი ჰოლანდიური საყელოიანი ბლუზა აცვია. ასეთია მოდა. უყვარს ამ გოგოების წინაკარიდან ყურება ქუჩის მეორე მხარეს, რომ მიაბიჯებენ. უყვარს ხეების ჩრდილში მოსერინე გოგოების თვალთვალი. მოსწონს სვიტრის ზემოთ გადმოწეული მათი ჰოლანდური მრგვალი საყელო. მოსწონს მათი აბრეშუმის ყელიანი წინდები და დაბალქუსლიანი ფეხსაცმელები.
Ostrons mati moklet shechrili tma da mati kheokhebi. Krebsi khalakshi rom khedavda am gogoebs ase mtsvelni agar echoneboda. Isini da berznul sakonditroshi kirotsa nakhavda kholme mashin sul agar moszonda katsmano tkoas. Arts isi zalyan mistis imatvis suli. Metis meta rtuli samqaro aqt am gogoebs. Ak sva ambavitsa. Kunebashi ki unda gogo khavdes, magra amestvis rom chota gaisarjos is ki agar unda. Ra uri goa gogo tu eqoleba, magra ditkhas jakhili emquleleba. Ara აქვს ო იმბაზობის თვალთმაქცობისა და კურკურის თავი. აღარც ტყუილის თქმა უნდა, არავის ამად. ვინიც ის რა მოხდება დაახლოებას, არავითარი გართულების თავი აღარ აქვს სირთულეების გარეშე უნდა ამას იგივე ცხოვრება. ესეც არ იყოს რა ასეთ საჭიროა გოგო, ჯარმაში ეჭვია უამისობას. რატომაც ყველა ცდილობს თავი ისე მოაჩვენოს თითქოს არ შეუძლია გოგოს გარეშე ყოფნა. თითქმის ყველა ცდილობს ამას, მაგრამ სინამდვილეში ხომ ასე არაა. რა უცილებელია გოგო ყავდე, ძალზე სასაცილო ამბავია. ყმაწვილი კაცი ჯერ იკვეხის სულ არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის გოგოებიო. არასდროს არ მეფიქრია იმაცე და არც არასდროს არ მქონია გატაცებაო. მე უკვე თავს დევს უგოგოო ციცოცხლე არ შემიძლია. მინდა ერთავად გვერდით მოყავდეს უემისოთ არ ამოქვს ძილიო. ტყუილია ეს ყველაფერი. ასე ტყუილია და ისეც. არ არის აუცილებელი გოგო რომ ყავდეს თუ კი თავად არ დაიჟინო. დრო მოვა და მართლა გაიჩენ გოგო, სასაჭიროა ამაზე თავის მტრევა. ადრე თუ გვია ყველაფერი თავის თავად მოხდება. ჯარში მიხვდა ამას. ახლა კი მართლაც არ იქნებოდა ორი გოგო რომ ხავდეს, ოღონდ გოგო თვითონ თუ მევამასთან და ბევრი ლაპარაკი არ დასჭირდება. მაგრამ აქ მშობლიურ ქალაქში მეტისმეტად რთულია ეს ყველაფერი. ეს ეკვირველია რაც იყო ის აღარასდროს განმეორდება, არც ღირს ამაზე იდარდო. აი რატომ არიან კარგები ფრანგი და გერმანელი ქალები, არავითარი ლაპარაკი არა მათთან საჭირო, არც შეიძლება და არც ბევრი ლაპარაკი საჭირო. ყველაფერი უბრალოდ ხდება და მერე მეგობრები ვიჩორდებით ერთმანეთს. გაახსენდა საფრანგეთი, მერე გერმანია, საერთოდ გერმანია უფრო მოეწონა, არ უნდა და გერმანიიდან წამოსვლა, არ უნდა და შინ დაბრუნება და მაინც დაბრუნდა, წინკართან იჯდა. მოსწონდა ეს გოგოები ქუჩის მეორე მხარეს რომ მიაბიჯებდნენ, მათი იერი ბევრად უფრო მოსწონდა ვიდრე ფრანგი არ გერმანელი ქალებისა, მაგრამ მათი სამყარო სულ სხვა ვიდრე კრებსისა. მეტად ერთ-ერთი რომელიმე იყო ახლა მასთან, მაგრამ რაც არის არ ჯიშიანი გოგოები კი არიან. მოსწონს ასეთი ჯიშის ქალები, ცეცხლს უკიდებენ, მაგრამ რაც არ უნდა იყოს არ აქვს ლაპარაკის თავი, არც ისე მისთვის იმათვის გული, თუმცა კი ამება მათი ყურება, არ ღირს იმათვის თავი იმტრიო, მით უფრო ახლა. როცა ყველაფერი ნელ-ნელა თავის ადგილს პოულობს, კრებსი წინკართან საფეხურზე იჯდა და წიგნს კითხულობდა ომზე. წიგნში აღწერილი იყო ყველა ბრძოლა, რომელშიც კი კრებსი მონაწილეობდა. ასე ძალიან ჯერაც ერთი წიგნი არ მოსწონებია, ოღონდ უნდა და მეტი რუკები ყოფილიყო. ნატრობდა რომ გამოეცათ ნამდვილად კარგი ისტორიული წიგნი თან დართული კარგი დაწვრილებითი რუკებით და გუნებაში წინასწარ ტკბებოდა კიდეც იმ სიამოვნებით ასეთი წიგნის წაკითხვით რომ მიიღებდა. ახლა ხვდებოდა მთელ სიმართლეს ომის შესახებ, როგორცა ჩანს კარგადაც უბრძოლია ახლებურად დაინახა ყველაფერი. დაახლოებით ერთი თვის ჩამოსული იყო ერთ დილას დედა რომ შევიდა მის ოთახში საწოლზე ჩამოჯდა წინ საფარი გაისწორა. ჰაროლდ, ძუხენ მამაშენს ვერ ლაპარაკი და ასე მითხრა თუ უნდა წავიდეს ხოლმე მანქანით სადმე საღამოობითო, უთხრა მან. ჰო, წაილაპარაკა კრებსმას ძილღვიძილში. წავიდე ხოლმე მანქანით. ო, მამაშენს კარგი ხანია, აზრა და აქვს გათხოვოს ხოლმე მანქანას აღამოობით, როცა შენ მოისურვებ, მაგრამ წუხელის მითხრა მხოლოდ. დაგენაძლეო, შენ დაატანე ძალა, უთხრა კრებსმა. არა, მამაშენმა თვითონ ჩამოაგდო ამაზე ლაპარაკი. ჰო, ნამდვილად შენაიძულე ამის თქმა, კრებსი წამოჯდა საწოლში. ჩამოხვალ ქვევით სასაუზმოდ, კითხა დედამ. ჩავიცვალ და ჩამოვალ, მიუგო კრებსმა. დედა გავიდა ოთახიდან. კრებს ესმოდა რომ დედა რაღაცას წვავდა ქვევით. პირი დაიბანა, გაიპარსა, ჩაიცვალა სასადილო ოთახში ჩავიდა სასაუზმოდ. კრებსის ჩამდა, როცა დამ გაზეთები შემოიტანა. ო, ჰარი, შესახადა, შებებერო ძილის კუდავ, მეტად რაღაც დგები ხოლმე. კრებსმა შეხედა დას, ყვარდა და, კარგი გოგო იყო. მაჩვენე ერთი გაზეთი უთხრა კრებსმა. დამ კანზას სიტი სტარ გაუწოდა. კრებსმა გაზეთს ყავისფერის სახვევი შემოაცალა და სპორტული გვერდი გადაშალა. გაზეთი გადაკეცა და წყლის სურას მიაყუდა. ფაფიანი თეფშიც მიადგა, თანს ჩამდა, თან კითხულობდა. ჰაროლდ, დედა სამზრეულოს კარებში იდგა. ჰაროლდ, გეთაყვა, გაზეთს ნუ დაჭმოჭნი, მამაშენს არ უყვარს დაჭმოჭნული გაზეთის კითხვა. არ დავჭმოჭნი, უთხრა კრებსმა. მისი და მაგიდას მიუჯდა, თვალსადევნებდა კრებს, სანამ ის კითხულობდა. დღეშუა დღეს ეს სკოლაში ბეისბოლს თამაშობთ. მე მივაწვდი. ძალიან კარგი, უთხრა კრებსმა. სხვა ამბებია თქვენს გუნდში. ნი ბევრ ჩვენს ბიჭს ჯობნი მოწოდებაში. ჩვენებს ყველაფერი ვუჩვენე, რაც შენ მასწავლე. გოგოები კი სულ ვერ თამაშობენ. ჰო, თქვა კრებსმა. მე ყველას ვეუბნები, ვითომ შენ ჩემი თაყვანის ძმელი ხარ. არა ხარ განა, ჩემი თაყვანის ძმელი ხარ. რასაკვირველია, ვარ.
არ შეიძლება ძმარამ იყოს ის თაყვანის მცემელი, რა ვიცი, როგორ არ ვიცი. აი წარმოვიდგინოთ, რომ მე დიდი ვარ და შენც მოგეწონე, არ შეიძლება და გამختارიყავი ჩემი თაყვანის მცემელი. როგორ არა, შენ ახლა ხარ ჩემი გოგო. მართლა ვარ შენი გოგო, მართლა. გიყვარვა? ხო, ყოველთვის გიყვარები, ყოველთვის. მო ხოლმე სკოლაში რომ მიყურო ბეისბოლს როგორ თამაშობ, შეიძლება. ჰარი, მე შენ არ გიყვარვა. რომ გიყვარდე, მო ხოლმე მიყურებ როგორ თამაშობ ბეისბოლს. კრეფსის დედა შემოვიდა, თეფშები მოჰქონდა ერთზე, ორი კვერცხის ერბო კვერცხი და შიშხინა ლორიიდო. მეორეზე უგრეხელის ხავიწები. ელენ დაქტოვე, უთხრა დედამ ჰაროლდთან სალაპარაკო მაქვს. თეფში ერბო კვერცხითა და ლორით წინ დაუდგა. მერე ხელადით ნეკერჩხლის ბადაგი შემოიტანა. უხდება უგრეხელის ხავიწებს. მერე კრეფსის პირდაპირ მაგიდას მიუჯდა. ჰაროლდ მეკთხო გაზეთი ერთი წუთით გვერდზე გადადო, უთხრა შვილს. კრეფსმა გაზეთი დაკეცა და მაგიდაზე დადო. ჯერ არ გიფიქრია, ჰაროლდ რასაკმეს მოკიდებ ხელს. კითხა დედამ და სათვალე მოიხსნა. არა, უპასუხა შვილმა. როგორ გონია, განა არ არის დრო. დედის კილოში მუნათი კი არისო, ჩანდა რომ სწუხდა. ჯერ არ მიფიქრია, მეუგო კრეფსმა. მამოზე ციერმა ყველას გაუნაწილა სამუშაო, უთხრა დედამ. მოგთახორებს არა აქვთ ადგილი მის სამფლობელოში. მე ხომ ჯერ არა ვარ იმის სამფლობელოში, ჩვენ ყველანი იმის სამფლობელოში ვართ. კრებს გუნება გაუფშდა და როგორც ყოველთვის ახლაც აიმრიზა. იცი როგორ მაფიქრებ შენი ამბავი ჰაროლდ, განაგრძობდა დედა. მე ვიცი შენ ალბათ ბევრი ცდუნება შეგხვდა. მე ვიცი რა სუსტები არიან მამაკაცები. მახსოვს შენი კარგი პაპა, მამა ჩემი რამდენ რამეს გვეყობოდა სამოქალაქო ომზე. სულ შენთვის ლოცულობდი, ახლაც მთელი დღეები შენთვის ლოცულობ ჰაროლდ. კრებსი ხედავდა თანდათან როგორ ეყინებოდა თეფშ ლორის ქონი. მამა შენიც ძალიან წუხს, განაგრძობდა დედა. ასე ამბობს ქვეყანაში თავს იჭრის, ფუქსავად ცხოვრებას დაჩვეულდაო. აი ჩარლი სიმონს, ის ხომ სწორედ შენი ტოლია. კარგ ადგილშიც მუშაობს და უკვე დაოჯახებასაც აპირებს. სხვა ბიჭებიც შეულობენ სამუშაოს, ყველა ცდილობს რაღაცას მიაღწიოს. ხომ ხედა, ისეთები როგორც ჩარლი სიმონსია, სულ მალე საზოგადოების საამყო შვილები გახდებით. კრებსი სტუმდა. ნუ მიყურებ ასე ჰაროლდ, უთხრა დედამ. ხომ იცი როგორ გიყვარხარ? მე შენთვის კარგი მინდა, ამიტომ გეუბნები ყველაფერს გულახდილად. მამა შენს არ უნდა ხელფეხი შეგიბორჯოს. იმასაც კი ამბობს, ისარგებლოს ხოლმე მანქანითა. თუ მინდა შეიძლება ვინმე რიგიანი გოგო ჩაისვა ხოლმე მანქანაში და ასე ირნა. ჩვენ ის ძალიან გაგვიხარდება. ჩვენ გვინდა რომ კარგად გაერთო, მაგრამ რამე საქმეს ხომ უნდა მოკიდო ხელი ჰაროლდ? მამა შენისთვის უბერტია რით დაიწყებ. ასე ამბობს. ყოველგვარი შრომა საპატიოა, მაგრამ საიდანაც ხომ უნდა დაიწყო? მამა ამდილი თხოვა, მოელაპარაკეო. ეგ მე შეიარა და ნახო მამა შენი თავის კანტორაში. სულ ეს არის? ხო, ჩემო საყვარელო ბიჭო, შენ რა არ გიყვარს განადედა შენი? არა, თქვა კრებსმა. დედამ შეხედა მას, თვალები აუცილდა, ტირილი დაიწყო. მე არავინ არ მიყვარს, თქვა კრებსმა. სიფიცხით მოუვიდა, სულ ერთია მაინც ვერ გააგებინებს, ვერ მიახვედრებს მისი თქმა უნდა. სისულელე მოუვიდა ეს რომ თქვა. გული ჩაუდეთ კომეტი არაფერი დედასთან მივიდა მკლავზე მოკიდა ხელი. დედას თავი ხელებში ჩაერგო და ტიროდა. ამის თქმა არ მინდოდა, უთხრა დედას. უბრალოდ რაღაცაზე გულმოსული ვარ. ის კი არ მინდოდა მეთქვა რომ არ მიყვარხარ. დედა ტიროდა, კრებს მომხრებზე მოხვია ხელი. აგიჯერე ჩემი დედა. დედამ თავი გააქნია. ჩემო დედა გთხოვდა ამიჯერო გეხვეწები. კარგი, უთხრა დედამ. თან სული ეგუბებოდა. ქვევიდან ახედა. მე მჯერა შენი ჰაროლდ. კრებსმა თმაზე აკოცა. დედამ სახელი უხაზე მიადო. მე დედა ვარ შენი, უთხრა. ჩვილ ბავშვს გულთან მიკროს და გატარებდი. კრებს გული დაუმძიმდა და ცოტა ზიზღიც მოერია. ვიცი დედიკო, უთხრა კრებსმა. ვეცდები კარგი შვილი ვიყო. მაშ დაიჩოქე და ერთად ვირაცოთ ჰაროლდ, უთხრა დედა. დედა შვილმა მაგიდასთან დაიჩოქე და კრებსის დედამ ლოცვა დაიწყო. ახლა შენი ლოცვა ჰაროლდ, არ შემიძლია. აბას ცადე ჰაროლდ, არ შემიძლია. თუ გინდა მე ვილოცებ შენს მაგივრად, კარგი. დედა მილოცა მის მაგივრათაც, მერე წამოდგნენ. კრებსმა დედა საკოცა და ქუჩაში გავიდა. რა რიგ ცდილობდა არ გაერთულებინა თავისი ცხოვრება, თუმცა რაც მოხდა, კრებსმა გულთან ახლოს აღარ გაიკარა. დედა შეეცოდა და ამიტომ იცრუა კანზას სიტიში წავა სამსახურში შოვის და დედას დამშვიდდება. კანზას სიტიში გამგზავრების წინ ჩანს მოუხდება გულამაჩუყებელ დამშვიდობებას გაუძლოს. მამასთან კი არ მივა კანტორაში. ამას მოინც აიცილებს თავიდან. თვითონ უნდა რომ იცხოვრო. საკი თითქოს ასეც დაიწყო. ასე თუ ისე ყველაფერს ბოლო მოეღო. ახლა კი სკოლაში მივა და შეხედავს როგორ თამაშობს ეზოში ელენი ბეისბოლს.